პოლიციელი ბრძანდებით უკაცრავად? რომელი არხიდან ხართ? ხალხს რატო იღებთ? ხალხის სახეებს რატო იღებთ? ხალხის სახეებს. პოლიციელი ბრძანდებით? პოლიციელი ბრძანდებით? პოლიციელი ბრძანდებით? არა. აბა რომელი არხიდან ხართ? მოყვარული ვარ. მოყვარული ხართ? მოყვარული ბრძანდებით? თქვენთან ერთად შევიყვარებ ხალხს. რატო იღებთ ხალხს? ვიღებ მოყვარული. მოყვარული ხართ? შინაგან საქმეთა სამინისტროს კამერა არის. ხალხს იღებს, რომ მერე აღნიშნავ. ხო ხართ შინაგან საქმეთა სამინისტროს კამერა? ხართ? ვანო გამარჯობა. გავალება გაქვთ ეგეთი, რომ ხალხი გადაიღოთ, რომ მერე ამოიცნოთ, ვინ იყო მოსული მიტინგზე. ხო ასეა? ხო ასეა, ხო? აი ესეთ დავალება გაქვთ? ბატონო პოლიციელო, რა სიტყვით? გვეტყვით რამეს? რამეს გვეტყვით კარგს. ბევრი ხალხია? მე თქვენი წინააღმდეგ კი არა ვარ, პირადად. პირადად არაფერი არ მაქვს თქვენი საწინააღმდეგო. ხო გესმით არა? უბრალოდ აი ხალხს რო ესე იღებთ, რომ მერე სახეები დააფიქსიროთ, რომ მერე სამსახურებიდან მოხსნათ და ასე შემდეგ, ხო? ხო ასეა? ასეა? შეიძლება გამოტარო. სად მიბრძანდებით? აი უყურე მიტინგზე. კი ბატონო, კარგი. კარგით. ეს კაცი არის შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატორი. ამით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ვამთავრებთ ჩვენ დღევანდელ გადაცემას. აქ საქმე გაკეთებულია, ველი სხვა რეგიონები. ნახვამდის.